აბა ჩემო ჯიგრებო, დღეს მინდა იმ ავღანურ კლუბზე გითხრათ ერთი ორი სიტყვა. არ დავიწყებ იმას, რომ იციან ხოლმე. უიმე გავიარე და მაღაზიაში დავინახე და ვიყიდე და რაღაცა ვეძებდი. არა, მაჩუქეს ეს ქვაბი და მე უთხარი, რომ დავტესტავ მეთქი. თუ მომეწონა და კარგია მეთქი, იმიტომ იცით რომ მე რეკლამების გაკეთება არ მიყვარს, სანამ ჩემი თვალით არ ვნახავ რა არის რა, ხო და დავტესტე, ხაშლამა გამოვიდა რაღაც იდეალური უბრალოდ. აი ერთ საათში მოხარშა და თან ოთხში ხარშავს და აი ნუ რაღაც მოლეკულურად ჩადის რა ყველაფერი, შეგ სასწაული გამოვიდა რა. და შეგიძლიათ რომ შეიძინოთ ეს ქვაბი, მე ხან ნომერს დავწერ აი ვიდეოში. დაწყებული 5 ლიტრიდან დამთავრებული, ესე იგი 30 ლიტრამდე აქვთ ეს ქვაბები. დარეკეთ და ყველაფერს დაწვრილებით გეტყვიან. ყველაფერს დაწვრილებით გეტყვიან. ფას, როგორ, რანაირად, მერე რომ მოგიტანენ, აგიხსნიან როგორ უნდა იხმაროთ ეს ქვაბი. შეგიძლიათ ქურაზე, შეგიძლიათ ცეცხლზე, ბუნებაში, მოკლედ ყველგან და თან მალე აკეთებს რა. ხო და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მალე კანს მოვამზადებთ ამაში, მოვხარშავთ და მერე შევბოლავთ გრილზე და ვიდეოსაც დავდებ და ნახავთ, ნუ როგორ მუშაობს ეს ქვაბი რა. ძალიან კაი რაღაცა.